ანუ ახლა გიჭრელას უფრო სწორად გოგოლას ისტორია. ამ რეპორტაჟს ალბათ ვერ ნახავდით, რომ არა მის ინიციატორის ალალი რწმენა, რომ სიმართლის პოვნა შესაძლებელია. მოკლედ, გივი გრიტიშვილმა რკინის ქალამნები ჩაიცვა და პოსტკრიპტუმამდე მოაღწია. არც მეტი, არც ნაკლები დაკარგული ბოჩოლას დაბრუნებაში დაქმარება ითქვა. ხო და ჩვენც ცადეთ. ეცა? აი მძოცება. რა არის ეს ხალები? ხალები. შვილს ზუსტად ესეთი ნიშნები აქვს. ეს არის რომ დედა და შვილი არიან ესენი. ეს არის უკვე ამისი მტკიცებულებოდა. მუკუზანელმა გივია დედა ნახა, мама ნახა და ახლა გონია რომ შვილიც გამონახა. რამდენიმე თვის წინ მეზობელ სოფელში ძროხა აღმოაჩინა, რომელშიც 3 წლის წინ დაკარგული ბოჩოლა ამოიცნო. დედა და შვილის მზავსება ამით უადასტურებ მე რომ აი ამ ადგილზე, ამასაც აღე სითეთრე, აი ამ ადგილზე და აი ხუთზე კიდე რომ დაუბან უკვე შიგინენ უკვე სითეთრე. ზუსტად აქედან თეთრი იმ შვილსაც ექნება ეს თეთრი. აქ აქვს, ახლა ამას მართალია არ აქვს. მე ხუთი ძუა ექონა ექონდეს. არ აქვს, მაგრამ ამას ყავდა мама ბუღა. ხოდა იმ ბუღის დედას კიდე. ესე იგი გამოდის მისი ბაბო. აი ბაბოს ხონდა ზუსტად ეს წერები. და გამოიტანა იმისი წერები. და მაგით ვიცი მე რომ ის არის ბოჩოლა ჩემი. და მე მტკიცე რომ შენია. და აგი მტკიცე. ვერა მტკიცე. ვამტკიცე პოლიციას არ უნდა. 3 წელიწადი როგუა კაცო. 3 წელი არა, მაგრამ ერთი ძროხის გამო გივი გრიტიშვილი და ამირან ჭამიაშვილი ერთმანეთს წელიწად ნახევარზე მეტია ჭამენ. მე მოყარა შენ ძროხა. გამოჩნდება ყველაფერი. ამირანაც მოყარა ძროხა. 2005-ში 6 ბოჩოლა ვინ მოპარა არიცის, მაგრამ 2006-ში ჭამიაშვილების ბოსელში რომ მისი გოგლო დააბეს და შემდეგ მაისოდ მონათლეს, ამაში დარწმუნებულია. ჭამიაშვილებისთვის მუკუზანელი გივი გრიტიშვილის ორი თვალი და გოგლას ხუთი ძუძუ საკმარისი საბუთი არ არის. სოფლის ორღობე უკვე დიდი ხანია სამეცნიერო დავაზეა გადასული. აქ ხშირად გაიგონებთ სიტყვას გენეტიკა და დნმ-ის ანალიზი. გავსო ჩემ ხალები აქო აქო ფეხზე თეთრი. мама ჩემი ბერიკაშვილიშაც აი გავდა. мама ჩემია ბერიკაშვილი. გეპიცები აგეთ ამო გივი ბერიკაშვილი და სურათა დაუდგები და გადამიგეთ სურათ და გაარჩიონ. გივი ვარ თუ ამირანავ. ო ეგრი მარა თუთის ფოთლებს ვაჭიმებდი შრაცვალეინებდი ხოლმე აეხლა რომ მოახლოვდება აბა სანამ საქმეში დეზოქსირიბო ნუკლეინის მჟავა ჩაერთვება თუთა აქ არის და პირველი საგამოძიებო ექსპერიმენტის ჩატარება შეიძლება ჩემი გოგლო აჰ გოგლი აჰ გოგლი აჰ მოდი გოგო მოდი ჩემთან აბა გოგლომ თავის ენაზე რაღაც უთხრა და წავიდა გაიქცა არანაირი რეაქცია მე ვერ ხდებ. მიტომეთეს ეკლის ხო უბრალოდ არ მიდიოდა თქვენ თუ შეამშნით. ეს უჩირა ხელში ბალახი. მიტომეთ ის ბალახი რომელიც ძროხა უყურს, არ ვიცი ჩინჯარი ხო თუ ეს რა უჩირა, მაგრამ ეს რეაქცია არის როგორც უცხო პიროვნებაზე ისეთ. ინარუხაძე საკუთარი ვეტერინარული კლინიკა აქვს და ცხოველებს ადამიანებზე უკეთ იცნობს. 22 წლიანი პრაქტიკის და სამეცნიერო დაკვირვების მიუხედავად თაფლას და გოგლოს შორის მსგავსებას ვერ ხედავს. დავა გრძელდება. ერთმანეთს გადაკიდებული მეზობლების მორიგება ვერ ხერხდება. საქმეს გურჯაანის რაიონის შინაგან საქმეთა სამინისტრო იძიებს. გოგლა თუ მაისო, ძროხა თივას ჯერჯერობით ისევ ჭამიაშვილების ბოსელში ძოვს. გივის თუთის ფოთლები კი შეუჭმელი რჩება. დაიყვანეს ჩემი ძლელა. ვახ ჩემო თავო. თხოვნებისაც ხელე წიფება თუ დნმ-ის ექსპერტიზის ჩატარება საქმეს უშველის, თხოვ დაეხმარეთ ამ ადამიანს.